გამარჯობა, მე ვარ ანი. დღეს ჩავატარებ სახუთი ხელოვნების გაკვეთილს მეექვსე კლასთან. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა იქნება პორტრეტი. Თქვენ იცით ალბათ უკვე რა არის პორტრეტი, უკვე გაიარეთ, მაგრამ შეგახსენებთ. Პორტრეტი ეს არის ფრანგული სიტყვა და ნიშნავს გამოსახვას. Портреты არის ერთ-ერთი ჟანრი სახვით ხელოვნებაში, რომელიც არის ძალიან გავრცელებული. Ძალიან ბევრი მხატვარი არის პორტრეტისტები, რომელიც მარტო პორტრეტზე მუშაობს. Არის ძალიან ბევრი ავტოპორტრეტი, ალბათ თქვენ უკვე იცით, როცა მხატვრები თავიანთ თავს ხატავენ, ხო, ეს არის ავტოპორტრეტი. Რა არის მთავარი პორტრეტში? Პორტრეტში მთავარი არის მისი მსგავსება ნატურასთან, ხო, თავისთავად. ასევე მისი ხასიათი, გარეგნული ნიშნები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ჩვენ ყველა სხვადასხვანაირი ნაკვთები გვაქვს სახეს, ხო? Და ასევე სხვადასხვა ხასიათზეა სხვადასხვა ადამიანი, როცა ჩვენ მას ვხატავთ. Შეიძლება ნატურიდან ვხატოთ პორტრეტი, ასევე შეიძლება ყავდეს გამოგონილი პერსონაჟი, ნაწარმოების გმირი. Портреты შეიძლება იყოს როგორი, შეიძლება იყოს პირდაპირ ესე ფასში როცა ვხატავთ, შეიძლება იყოს პროფილში, ნახევრად პროფილში, ანუ 3/4-ში, ბევრნაირი შეიძლება იყოს. Შეიძლება იყოს ბუნებაში, როცა ფონი აიქ პეიზაჟი, ფონად არის გამოყენებული, ან ინტერიერში, აი ფანჯრის ფონზე როცა პორტრეტია. Შეიძლება ასევე იყოს მაგიდასთან იჯდეს. Супра იყოს გაშლილი ან ყვავილები, დღეს ბევრნაირი შეიძლება იყოს. Ჩვენ დღეს ყველას ვერ მოასწროთ, მაგრამ მოდით გავაკეთოთ ერთი პორტრეტი, რომელიც იქნება უფრო სახასიათო ფასში, მეორე გავაკეთოთ პროფილში და ერთი გავაკეთოთ ისეთი ცოტა აბსტრაქტული, ანუ ცოტა თანამედროვე რაღაცნაირი, ხო? თან გავერთოთ და თან ვითამაშოთ. Давицот портретит, რომელიც შეიძლება იყოს პროფილში. Შეიძლება კიდე იყოს ჯგუფური, ხო, პორტრეტი რამდენიმე ადამიანი ერთად როცა არის წარმოდგენილი. Ან შეიძლება იყოს ორი ადამიანი. Მოდით გავაკეთოთ ახლა ერთი პორტრეტი, ეს იქნება პროფილში. ამისათვის გავაკეთოთ ესეთი. Да, როცა ვაკეთებთ პროფილში პორტრეტს, თვალიც განსხვავებულია, ხო, მთლიანი თვალი კი არ არის, ნაწილია და ყოველთვის ეს შეიძლება სხვადასხვანაირი ნაკვთები ქონდეს, სხვადასხვანაირი თვალი, მაგრამ ერთი რაღაცა რაც ყოველას ერთნაირად ხო, ეს არის საცრემლე. Აი ეს ნაწილი, ნახეთ, აი ეს არის საცრემლე და ცხვირის ნესტო არის ყოველთვის ერთ ხაზზე. ამიტომ ძალიან მარტივად, სადაც ცხვირის ნესტო გვექნება, იქიდან დავიწყებთ თვალსაც, ხო? აი ესე. ჩვენ ახლა გვაქვს პორტრეტი, გავუკეთოთ თმები. პორტრეტი, რომელიც არის რომელიც იქნება პროფილში. Თუ ეხა მე თქვენ ამას გაგიკეთებთ, იცით რითი? აკვარელით. აი ეს არის აკვარელის სახეა, რომელიც განსხვავებულია გუაშეთემით, რომ უფრო გამჯვირვალეა. Და ეხა გავაკეთოთ, მოდი. Упро фонс გავაკეთებ, ხო? ჯერ სახე გავაკეთოთ. ნეიტრალური ფერი ავიღოთ. სახის ფერი, ესე იციან ბავშვობა. სახის ფერი, სახის ფერი ესეთი რა, ვარდისფერი? რა ვიცი, ზოგი ხო უფრო მუქკანიანია, ზოგი ყვითელკანიან, სხვადასხვა ფერი სახე შეიძლება იყოს და აი თქვენ თუ რა დაათვალიერებთ მე ხატრებს, ნახავთ რომ ზოგი საერთოდ წვანეთ ხატავს. შაგალს მაგალითად ძალიან ბევრი პორტრეტი აქვს, რომელიც მთლიანად ცისფერია ან ლურჯი. ამიტომ სახის ფერს ნუ დაარქმევთ. რა ფერი წგინდათ, იმ ფერი გააკეთოთ.
Мне тоже захочу кавак это втисет портрет стилизебулс, хо? Далее мартиват кавак это хамес портрет. Это хуншакли это упромети. А хотя бы да, матот кавак это пони. Пони кавак это айсети. А вы репцот адит фунцхо, роутспат даупару. А я хочу агатевт циспер фунц. Или бацот атмашец гада вигуано тараушас. Да мы рецот атмац каугетто так. Арша гешиндет, там амат гагатет ойлафери. Да камукиват ауцилеблат. Это эти портреты, что я говорю, профиль. Это сарикола перчана хате бих. И мы там мы арямаками сошли, поработали там балом, да, стило прорагатно, чана хате сахит, какие это. Чем деки ромелит миндаро, какие это те сари портреты ромелит, их не было про хасиатчика, что хоть хоть хасиат сатсунагамо, кадвосцеда чане портреты. Да раз веца, да ты цера, тави, что ты гордзе, кнева, укане, кнева, тутин, а я сгадмовцат. Ну веца тут. А мы сейчас тави, что ты шема ухаза, тесе. Тави с форма, ну классику ротари, гордзхи себури, хорошо, это овали, а маграм, зокшуй, бас ханай рекондес, анчон с ханай рет, могу индес кауке тут, хреби. Если мы интересуемся троигос, то хорошо, что да, модит кавак этот, что ты думали, хо? А мы стоим, ой, схвери, кавак этот, срулится к Марисе, дарас. Ромеко си думали раз, у нас мы акцию творили. Мы говорили, кому мы творили барогоре, к нему сайти ходи, бахо, чапи креболи, а что они портреты это? Гурде и горе, мы говорили за пикропс, хо, а мы сакти димнишно. Тугинда да хуре траме, тугинда тебе гаук это таесате. Глядь, если пирда пергаук это трор, извините. Вот и дава хорот раме. Куди? А если ты на... Цитал куда арга могу, это шарара. Шоколе. Цитал куда дава хорот. Передивит. Да, кауке тут цитали. А если сам кутха доберу, да, курчак? Если ты масса с хами. Каба, рогорит винат, если ты чацут. У меня тут коплеби, не хватает момента, рушавый коплеби, кондес, да и кнева коплеби, а не каба. Цители кутит, да цители мусас. Шагилит, если вы даркот, что да одна, что так на тарелат. Сити, что да кауга, да что да. Ай, занят. Что да чучвани, макхелеби, да мишени рарка. Да пони. Пони, цит хора царис уканенац, или рац, как тетрисец, кава пиратат. А вигот нейтралури пери, сари охра, имитаро сахезец, гадавал тамас. Уй, лучше шоиже. Бодиш, бодиш, бодиш. Хлаве гавц миндаут. А ясе. Хасахил прогия и косхови дрепония. Да, я могу видеть меоре портреты, цромелиц, упро, цитра. Твалис перис, хадес хва, как ойлес, хо? Сурам дениме пери арсебомс. Ра? Ай, гаук этот. Это цис пери. Да, гуга шуа ши шави. Ай, ес. Гуга ойлес эрти перис, как шави.
Чонгва как меоре портрет, ромель срагат снаэри, это романты ули, хоть апикребули, садгаци гореба. Да, идем эхла гавертот, гавак этот. Эхла чвену да гавак этот залям хиарули портреты, садаци кнебат, валиц, хвири, куда происходит с фонарь. А мы саду завигот, лурджи. Гавак этот ай эсетец хвири. Мерера, бери. Гаук этот тави. Эрти. Акац асе. Гаук этот эсети цврили твалеби. Ай эсети цата схвата схвана эриц то икнеба. Ай раушас. Ай эсети твалеби. Эсети акац асе гаук этот рахацебе гоблеби. Чор плевит. Хо, рагац, мас амхелар ари чор плевит, исе визах. Да вецадот ром гаваперадот схва да схва брат. Ай, исе. Шемдег игос. Ай, исе гавакетат. Да, кидев шегойцлия ро, ай, акац. Артец от хе. Цитрогор миндера суч религос. Схода схопере биаури от миндера тванечета. Нахот рагаму. Акерти сурика вакета тесете. Далее миндеру гитхатертирагаце. Уамраве фильме биам хатрабсе. Ай уамраве. Ромелим хат варц твинта гаинтересебт. Шегидзлият. Акрипот тугавта миса шуалеба да нахот. Портретистеби. Хатуреби ариан портретистеби. Цанбе румлевиск. Цирта портретебзе мушоба. Несети го Амадео Модильяни. Италиели хат варе румлевиц. Цховробда сапрангеч париш. Эти цами. Ай, эсминдеро ак схвапери кондес. Да эски десу схвапери кондес ак цхвери. Эрти цотес. Цанга дагуэ драбнамсис. Сичхвареше маграм араушавс. Камовидесес цото дидатесе. Шагилиатесе ти цам цаме биц гаук этот. Ти цам цаме би просто витари хоме тугиндат ковитац гаук этот. Аре акнеш мелоба. Гаэртет. Ван Гогис портретеби, ძალიან ბევრი ავტოპორტრეტები აქვს, დათვალიერებთ. დათვალიერებთ ვერ და ეხა რა გვენდა აქ? А, ეხა მოდით ავიღოთ აკვარელი. Და რამე ფონი გავუკეთოთ. გავუკეთოთ ლურჯი ფონი? Вот, нахот. Фотомаца. Ეხა ცოტა ტონში ჩავგვიواردა და ლურჯი. Я макрам араушас. Ай, сад шекуэлэгал. Ай, эха дахлоэ, бэд чуэн гавак этот рогац. Исэти гансхоэ були портреты. Видрэг ари ай эс. Амит рамэн дай циткит ратро. Эсэ чэгэцлиат гавак этот суэлия да верва. Вигэп каргат. Эсэ чэгэцлиат гавак этот да эсэт. А мы суставаре, а вот он гадмосцет, такой не хасеат, да хат от портреты, он такой ра хасеат за схартаисет. Эха, мы даро китхрат, хату ра бером лебит залиан, бев смушаобнен портреты, ну, эсари ратхонда Модильяни, эсари Ван Гоги, эсари Сезанни, татвал, эсари Рембрандты, Ромасац, арачуэлэ бриве, эсэти сахасеато портретеби, ак автопортретеби, ак бэври. Да, туалиэрэ тэс пхатуэрэби. Да, рачуэлэ бэ схватэсхо масала цадэ. Чэгэлэт марто панкраушши гаакэтот, чэгэлэт марто пастэлши сагэбавит гаакэтот. Итамашат гаэртэт. Эс цаан карги, ак тхуэни ганцгобэсус дэ гойлэрствэс.
Эхо дагим швидо бебит, мамал шахуэдрам дэдэ, чуэн шэмдэгэ гагуатилис тэма, ихтэ байсэ бордрэдэ, он чгупури бордрэдэ. Каргатэ гавэд.